მოვედი ჩემო ცხოვრება. მოდი. დედა რა სიცხეა გას. რა შვები? მთელს რა ვიცი. დარბაზოში ისეთი ხორცის სუნია, სად აქ ამ ხალხს ამ ხორცის ფული გამაგებინე ამ გაჭირვებულ დროში, აი ისედაც გაძვირდა ეს ხორცი და საიდან ყიდულობს ეს ხალხი გამაგებინე ამ ხორცს? ამ მთელ სადარბაზოში არის სუნი რა. უი რა რა. კი. ისეთი კაი სუნი იყო რა. რა? რა? ხო. რა ხო, რა არის? ხო. რა? მე ვამზადებ ხორციან წვნიანს. კი. რა ხორციან წვენს? სად ხორცის ფული, ხო იცი რომ ზოგავთ ფულს, სად ქონდა ხორცის ფული გამაგებინე? შენ თავს ფიცა ვარ, ერთი წელია ვაგროვებ. კაი. ზუსტად ერთი წელია ვაგროვებ, თან დღეს ხომ ჩვენი ქორწინების 10 წლის თავია. ხო და აი ძალიან დიდი ხანი ვფიქრობდი რა, ან ოქრო უნდა მეყიდა, ოქრო რა? ან ხორცი და ანუ ცოტა ფული დავამატე და ხორცი ვიყიდე. ვიცოდი რომ ყველაზე მეტად გაგიხარდებოდა. ანაბანა, ანაბანა, ცოლმა აი. ხორცი მომიტანა. ანაბანა, ანაბანა, ვისყავს ცოლი ჩემის თანა. აი, ნუ ჩერჩეტობ ეხლა რაღაცას რა. აიმე. ეს რა სითბო ტრიალებს, ეს რა სუნი ტრიალებს, ხორცი ანა, აი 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 ჰე, როგორ მიხარია ჭკუაზია. ვაიმე დავიღუპეთ. ვაიმე დავიღუპეთ. დაიღუპებოდი მთელ სადარბაზოში სუნია თქო, გითხარი ხორცის და. ვაიმე რა ყავქნა, არ იქნებიან ეხლა ეგეთები არიან. ო, არა ხო, რას ამბობ, რას ამბობ? ხორცი არ უჭამიათ რამდენი ხანია, რა ვიცი, გაძვირებულია ხორცი. მე აბა ერთ- დახედი ახლა. ვაიმე კი ეგ არის, ეგ არის, დავიღუპე. გააღე, რას იზავ? მოიცა, არ შეიმჩნიო, არ შეიმჩნიო არაფერი. არ შეიმჩნიო ხო, გა. ხო, ისა. გოგო გამარჯობა. ხო, რა მინდა იცი? ხო. ხახვი ხო არ გექნება ერთი? ვაიმე არა თაკო, კაი, ხო, კაი. აი ნიორი? გოგო ნიორიც არ გვაქვს და აი იმას ექნება, თათიასთან გადადი და იქ თათიას აი შაქარი მომეცი. მით უმეტ შაქარი. შაქარი საერთოდ, აი მიშამ კაი, ბოლო მარილი მომეცი. არც მარილი, კაი, კაი, აბა ხო, მოიცა. არა. წყალს დავლევ. უხ, შენი. ო წყალი. მე რას მეჭყობე მიბრიან. ხო, აბა. დედა რა კაი სუნია. ხო, კაი სუნი იქნება ეხა. ტყუილ ბორშს ამზადებს და ხო იცი რა ხელი აქვს. აბა. ჰაერში გაფრქვეულ მოლეკულათა ერთობლიობით თუ ვიმსჯელებთ, თლად ტყუილი ბორში არ უნდა იყოს. აი, რაღაცა მივიწყებულ სუნს გავს. ხო. აი წყალი ხო და? აბა დავლიეთ და აბა მიდი გაიქეცი ჩემი. მოიცა, მოიცა, დავლიო. ხო, ის ადექით ამ ფეხზე ის ხო არ ჩაიხარშა. რა. აი რა ჩაიხარშა? არა, არაფერი დავლე. კაი, მიდი თაკო, აბა. ხო, აი, წავალ. ჩვენც უნდა იმას გავიდეთ. ხო დავლევ. როგორ ხარ ჩემი საყვარელი მეზობლები? ხო, რა ვიცი ესე. ესე უნდა არ მომიკითხა. არ მომიკითხა, ხო. არ მოხვალთ. ესე დავკარგავთ ჩვენ ერთმანეთს. მოსაკითხად მოხვედით, და ეს ხო? თეფში რა გვინდა? თეფში არ გინახავს თეფში? ხო რაში გჭირდება ეგ თეფში? აი მე ისეთი კერძის სურნელობა ტრიალებს ამ ოთახში და ამ სახლში რომ მოვალ, შევჭამ და წავალ. აბა უნამუსო ვარ თქვენ და გიფსვაროთ თეფში და ხო, არა, მე წავიდე. უნამუსობა რა შუაში. მოვედი ჩემით, მაინც. მანახე ეს რა კაი თეფშია. დიახ, დიახ. მობრძანდით. მოი თათია მოსული. ხო. აბა. გამარჯობა. ხო, გამარჯობა. აი ხა ვაპირებდით რომ დაგვეძინა ესენი ხო. გასვლას აპირებდნენ, მიდიოდნენ. ხო, ხო. ხო, ისა. ხო, რა აბა, რა. რაო, რაო. ხო, ისა. გიორგი ეზოშია და ვაიმე, თქვენი ფანჯრიდან გადავძახებ რა. თქვენი ფანჯრიდან რო არა, იქიდან ვერ გადავძახებ, აქედან გადავძახებ, იქიდან არ იძახება და კაი, გადაძახე და გაიქეცით, ჩვენც გასასვლელები ვართ. კაი დივანია ეს. მივდივართ, მიდი. ხო. ა, ხო, გიორგი. ხო, გადავძახებო. კი. ხო. სწრაფა ცოტა რა. გიორგი! გიორგი, დედა, ამოდი შვილო, ამოდი. კაი სუნია. ხო, ამოდი, ჭამე და ჩადი მერე ისევ. არა, კაცო, აქ ამოდი, ჭამე და ჩადი. ისა ბოდიში. მიდი, მიდი, მიდი. თათია, აქ უნდა ამოვიდეს გიორგი? ხო, აბა ჩემთან არავინ არ არის და ეხლა ბავშვი დაკეტილი მაქვს, მე აქ ვარ და ის. მოდი, მოდი, დაჯექი, თათია, დაჯექი. და ისა კაი სუნია, ხო? აი მოვიდა გიორგი. აი გიორგი, მოვიდა, გენაცვალოს დედა. შენ რა არის ეზოში ჩა გენაცვალოს დედო პატარა 4 წლის გიორგი მეგონა, ქალ. არა, ეს ისა შუათან ეს ის არის. ეს არის დიდი რო ყავთ, ეს ამყავს უჭმელი. აა ეს არ ჭამს. ის ჭამს. ის ჭამს. შვილო, ეზოში ჩასვლა რო იცი. მოდი. გიო, მოდი კალთაში თუ გინდა, მოდი დეიდა. ამაში რო ამ არა, ეს შენ. აი, კარგი სურნელი პრიალე. რაღაცა მოიფიქრე, რა ვქნათ ეხლა? აი, ესენი წამსვლელები არ არიან, გეუბნები. გააღე კარები და გაყვებიან სუნს გოგო გარეთ. მე რა კარები რო გავაღო, სუნი გავა გარეთ და მთელი კორპუსი შემოვა ჩვენთან. კი არ გავლენ, შემოვლენ. მთელი კორპუსი რა, ვა, მაშინ. აი მე რა ვქნა. გვეძინება ვწვევით რა. კაი გია, მიდი. არ შემ. აი მე როგორ აი რაღაცა აი წამიღო რა. ხო არ დავწვეთცია, ა მეც დაღლილი და მიდი, მიდი, დაწექით თქვენ, დაწექით თქვენ, მიდი. დაწექით. მიდი, ნუ არ მოგერიდოთ ჩვენი რა, ჩვენ აქა ვართ. ანუ გავდივართ ხალხო რომ მიდი, გადით, გადით, დაიძინე, დაწექით. სხვები ხო არ ვართ რა, რისი არა, გერიდება? იქნებ რა გვინდა რო რა არაფერი არ გინდათ, არაფერი. იქნება რა ხდება ხალხო მივიდივართ. აი მე რა უნდა ხდებოდეს ამაზე მეტი, კაცო, ისეთი სუნია ხორცის რო აქედან რა გამიყვანს, ამაზე დიდებული რაღაც როგორ უნდა მოხდეს? ხახო, ოდნავი უხერხულობის შეგრძნება არ გაქვთ საერთოდ? არა. დედა ძალიან მიყვარს ეს ოჯახი რა. გასაგებია, მაგრამ ანუ უკვე გვიანია და გვეძინება. დაწექით, დაწექით, არ არის პრობლემა, დაწექით. არა, 1-15 წუთი აკლია ხორცს. დაველოდოთ. არა, ერთი უნდა, წამი. კარგად უნდა ხორცი ხორციო. არა, ერთი წამი ახლა რა. შემოდიხართ ესე და აქ ჯამი რაღაც ხორცი რომ მზადდებოდეს ახლა ჩემ ოჯახში, მე არ მეცოდინებოდა თუ რა ხდება. არ ვიცი, ანუ რას სად მზადდება ხორცი გამაგები? არ ვიცი, თან მე ახლა კოვიდების მერე ყნოსვა დავკარგე. არა, რა ხორცი კაცო. ვაიმე შენ არის და დავძებნოთ ყველა მერე. სადები ხვალებოდ? არა, არა, ისა დავძებნოთ, კაი, დავძებნოთ ერთად. კაი, მე ვარ, კაი. მოკლედ თქვენ ერთად არ დავძებნოთ. ცალ-ცალკე, მაგრამ თქვენ დედაშვილი რახან ხართ, ერთად შებრძანდით სააბაზონოში, შენ წადი საძინებელში, შენ აქ მისაღებში დაძებნე და მე წავალ სამზარეულოში. ხო, სამზარეულოში. არა, არა, ერთი წუთით რა, საერთოდ ხალხო, ბუდეს ხორცი იკეთებს სამზარეულოში. სამზარეულოში აი, გიორგი, იკეთებს. ძალიან კარგად კი, კი. იკეთებს ხორცს. ძალიან. იქიდან მოდის სუნი. საით არის სამზარეულო? აბა, დავძებნოთ რა, დავძებნოთ. არა, არა, ერთი არა, მან ისა მაქვს გაფენილი რაღაც კარტოფილი. ის არის, ხო. კარტოფილი? არა, იქით უნდა იყოს ახლა. ხო და ეს არის. კი, კი, არ შემეშლება. აბა, დავძებნოთ ეხლა. ის არა ქვია, მოიცადე, სუფრის გაშლაში ხო უნდა დავეხმაროთ ამას. უნდა დავეხმაროთ, აბა. აი ჯამით მოვიდა გოგო. არა, არ მჭირდება ხალხო, სუფრას არ ვშლი. არა, როცა გაშლი? ხო აქა ვარ, გაშე, როცა გაშლი აქა ვარ. არ ვშლი ხალხო. ხო არ გავშალოთ. არ ვშლი. გავშალოთ. ყველა არის. ბალ არ ვშლი სუფრას. ზედ ხო გაშლი, გაშლი ხო. აი მე არ ვშლი ამ სუფრას, არც ზეგ, არც ხვალ და არც ერთითვის მერე რა შემჭამეთ კაცო. რო დაწყდეთ, შიმშილ სუფრას არ გავშლი მაინც. რა მნიშვნელობა? აი მე აი ვაიშე დამპალო კაცო. აი ნახე როგორ ამომეზუტა, შენც მოადექი, ხო? არ შეგცხვა საერთოდ და ამოხვედი, ამოყევი სულს, ხო? აი შენგან არ ველოდებოდი, ბიჭო, აი ყველაზე ძალიან შენგან არ ველოდებოდი. ეს დამპალი კაცი, ეს ნახე ხმასაც რო არ იღებს. ამოიღე ბიჭო ხმა. ჰა? გლაძღავ ერთ საათი, ამოიღე ხმა ბიჭო რო გეუბნები. მომადგა, მომეზუტა ამ ხელა კაცი. რა იყო რა? ხო, რა, ამოიღე ბიჭო ხმა. აქ ისეთი საჭმლის სუნია, სულ წიხქვეშ რო გამიფინო, ფეხს მაინც არ გავადგავ გარეთ. არ იცის რა ხდება. რისი სუნია ის თქვენ? ო აბა. დედას გეფიცები, არ ვიცი დედა. რისი სუნია? ხორცს ხარშავთ ხალხო, გეტყვით. აი, ხარი, გავგობდი. მოიცა. აი ქედან ხორცს? აი, ეხა ხორცს ხარშავ? ხო, ხორცს ხარშავთ ხალხო. ხო, ხორცს ესეთ სუნია? ხო. ვაიმე გული ჩემი. ვაიმე გუჯო რა გჭირს? გუჯო ერთი წამი, კაი გუჯო, გახვეწები, წყალი მოუტან. წყალი. წყალი თუ არა ის ხორცის ნახარში მაინც ჩემასხით უკეთ გაქვთ. ვაიმე დედა. დამპალო კაცი. არა, მაგ მიდი გოგო, მიდი, გაშალე სუფრა. აი, დავეხმაროთ, დავეხმაროთ რა, გაშალე. თორე ესე გაშალე, მიდი, აქეთ არის მე თუ არ მოვედი ისე ვერ მოიგე. არა, ბიჭო. საიდეთ არის სამზარეულო? გიორგი, წამოდი. დარწმუნებული ვიყავი რომ იქეთ იყო. ცოტა წუნიანი იქეთ შლიან ხო? ხო, იქეთ შლიან, წამი. ეგ არის, აი ფანჯარას გითხარ, ნუ აღებ. ნუ აღებ, სუნი გადის. ვაიმე ხო უნდა გამენიავებიდი. ხო, გაგენიავე 2 თუ 3 კილო ხორცს გააძრეს სახე. დარჩა რამე იმ ქვაბში საერთოდ რომ ჭამოთ? ცოტა დარჩა, ძლები რა. ძლები თუ დარჩა, დაასხი ახლა 2 ლიტრა წყალი და რაღაც სუნელები და აადუღე და შევჭამოთ თავიდან. შენ არ მიცნობ, მე ვაჟბატონო, რა თვიდა შენი თქმა? წყალიც დავასხი, მწვანილებიც დავაჭერი და მზად მაქვს ძალიან გემრიელი წვნიანი. აბა ვჭამოთ! დღეს რა ფეხბურთია? მაგარი, პარავაჯო დღეს. აბა გავშალე. მაგარი თამაში, აბა. გავშალებ რა. გავშალებ რა. ერთი წუთი. კაი, ეზოში ვიყო. გადი. დროზე. ქვემოთ დახდი ბიჭო. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.